მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი უძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი და ჩვენ რადიო თავისუფლების სათავო ოფისიდან, პრაღიდან თბილისში ვესაუბრებით სტუმრებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები, როგორც წესი, პოლიტიკოსები არიან, თუმცა დრო და დრო სხვადასხვა სფეროს ანალიტიკოსებსაც ვიწვევთ. დღეს სწორედ ასეთი გადაცემა გვაქვს. ჩვენი სტუმარია სტივენ ჯონსი, ისტორიკოსი, პოლიტოლოგი და საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტიანი მკვლევარი. სტივენ ჯონსის ნაშრომი „სოციალიზმი ქართულ ფერებში: ევროპული გზა სოციალ-დემოკრატიისკენ 1883-1917“ კრიტიკოსების მიერ შეფასებულია, როგორც ინგლისურ ენაზე დაწერილი პირველი ისტორია ამ დაუმსახურებლად უგულებელ ყოფილი ეროვნული მოძრაობისა, რომელიც ევროპული სოციალ-დემოკრატიის ერთ-ერთი ყველაზე ადრეული მაგალითია მეოცე საუკუნის დასაწყისში. საქართველოს ისტორიის კიდევ ერთი სპეციალისტი, პროფესორი რონალდ გრიგორ სუნი ამ წიგნის შეფასებისას წერს: „ქართული სოციალ-დემოკრატია იყო მსოფლიოში პირველი მარქსისტული მოძრაობა, რომელმაც გლეხებს შორის მოიპოვა მასშტაბური მხარდაჭერა, რაც შემდგომ ჩინეთსა და ვიეტნამშიც მოხდა. მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ასევე შეიქმნა წარმატებული დემოკრატიული სოციალისტური მთავრობა რევოლუციისა და სამოქალაქო ომის პერიოდში. ქართველებმა შეძლეს სოციალიზმის, დემოკრატიისა და ნაციონალიზმის ზომიერი, ტოლერანტული ფორმის ერთმანეთთან შერწყმა. ამ ისტორიიდან გაკვეთილების გამოტანაა საჭირო. რა გაკვეთილებია ეს და როგორია საქართველოს პოლიტიკური ისტორია პირველი რესპუბლიკიდან დღემდე? ამ და სხვა საკითხებზე ვესაუბრებით ჩვენ სტუმარს, სტივენ ჯონსს. მოგესალმებით, ბატონო ჯონსი. გამარჯობათ, სალომე, როგორ ზანდებით? მადლობთ. სანამ საუბარს დავიწყებდეთ, უშუალოდ საკითხებზე ჯერ მაყურებელს უთხრათ, თქვენ წინვალეთ საუბრობთ ქართულ ენაზე, თუმცა იმის გამო, რომ დღეს ბევრ თემაზე გვექნება სალაპარაკო და საკმაოდ კომპლექსურ საკითხებზე, მაინც ვარჩიეთ თქვენს მშობლიურ ენაზე, ინგლისურ ენაზე ჩავწეროთ ეს ინტერვიუ. კი, მაფაციათ, რომ ასე იქნება, მაგრამ ეს თემები საკმაოდ რთულია და მიჩვენე, რომ ვილაპარაკოთ ჩემ მშობლიურ ენაზე თუ შეიძლება. რა თქმა უნდა. და ასევე ვაჩვენოთ კადრში თქვენი ციგნი, თქვენი ერთ-ერთი თქვენი ციგნი საქართველოს შესახებ, თქვენ უკვე თანამედროვე ისტორიის შესახებაც გაქვთ ციგნი დაწერილი, რომელიც შემდგომში გამოვიდა. მაგრამ ეს გახლავთ ის ციგნი, რომელზეც შესავალშიც ვისაუბრეთ, რომელიც 2005 წელს გამოსცა ჰარვარდის უნივერსიტეტმა, შემდეგ ეს ციგნი ქართულ ენაზე ითარგმნა ხათუნა ჩხეიძის მიერ და ის გამოსცა ილიას უნივერსიტეტმა. ეს გახლავთ ციგნი პირველი რესპუბლიკის ისტორიის შესახებ. დღეს ძირითადად ამ ციგნზე ვისაუბრებთ, თუმცა ცხადია არა მხოლოდ, შევეხებით საქართველოს თანამედროვე სურათსაც, თანამედროვეობასაც. აი გადავიდეთ ინგლისურზე. Perhaps we could address a very general topic, your perspective. საუბარი ზოგადი კითხვით დავიწყოთ. როგორც საქართველოს მკვლევარი, როგორ ფიქრობთ, რა არის ის მთავარი სტერეოტიპები ან არასწორი წარმოდგენები, რომლებიც დასავლეთში, აკადემიურ სფეროში, პოლიტიკოსებში გვხვდება, კავკასიის რეგიონზე ან კონკრეტულად საქართველოზე? თქვენ ამაზე დაწერილიც გაქვთ წიგნში პოსტსაბჭოთა წლების შესახებ. მაგალითად, ამბობთ, რომ ზოგიერთი დასავლელი ავტორი თუ მკვლევარი საქართველოში ნაციონალიზმის აღზევებას აღიქვამდა არქაულ, ბარბაროსულ, დესტრუქციულ ძალად. თუმცა თავად თქვენ ამგვარ შეფასებას დიდწილად არეთანხმებით. Type in your work, so maybe just to open up the discussion we can address this topic. So I would say that most Western politicians and specialists are getting better. მე ვიტყოდი, დასავლეთში პოლიტიკოსებისა და ანალიტიკოსების უმეტესობას ახლა ნამდვილად უკეთესმის, რას წარმოადგენს საქართველო ან სამხრეთ კავკასიის რეგიონი. 10-20 წლის წინ ვფიქრობ განსხვავებული ვითარება იყო. საქართველოს უფრო ველურ, მოუთოკავ ადგილად აღიქვამდნენ. ადგილად, რომელიც ყოველთვის იოლად ექვემდებარებოდა ნაციონალისტურ იმპულსებსა და ემოციებს. ეჯგარეშია, რომ 1990-იან წლებში საქართველოში ამ თვალსაზრისით ვითარება მართლაც უმძიმესი იყო. თუმცა შემდგომ, 90-იანების ბოლოსა და 2000-იან წლებში ვითარება შეიცვალა. მე ვამბობდი, რომ პროცესები, რომლებიც საქართველოში ვითარდებოდა, ბევრ ევროპულ ქვეყანას ჰქონდა გამოცდილი. მეტიც, თუ საქართველოს ევროპას შევადარებთ და გავიხსენებთ ევროპის მეოცე საუკუნის ისტორიას, ცხადი გახდება, რომ მეოცე საუკუნის ევროპამ ნაციონალისტური იდეოლოგიის გამო უაღრესად ძალადობრივი კატაკლიზმები გამოიარა. მეოცე საუკუნის ევროპაში მომხდარ გარკვეულ მოვლენებთან შედარებით, საქართველოს შემთხვევა დიდწილად მსუბუქიც კი იყო. ფიქრობ, ევროპასა და შეერთებულ შტატებში ბევრი თვლიდა, რომ თავად ცივილიზებული ნაციონალისტები იყვნენ. ქართველები კი არაცივილიზებული ნაციონალისტები.
მაგრამ ჩემი აზრით ამგვარი დიქოტომია მცდარია. And as Georgians as uncivilized nationalists, but I think that is a false dichotomy. And Georgian contemporary nationalism or the perceptions of nationhood, of course, date back to the epoch or to the time that you are describing. თანამედროვე ქართული ნაციონალიზმის ისტორია ცხადია დიდწილად იმ ეპოქაში იწყება, რომელსაც თქვენ აღწერთ პირველ წიგნში. მაგრამ სანამ უშუალოდ ეროვნული იდეის ისტორიაზე ვისაუბრებდეთ, კიდევ ერთი ზოგადი კითხვა მინდა დაგისვათ. წიგნში სოციალიზმი ქართულ ფერებში თქვენ ხაზგასმით ამბობთ, რომ გასაბჭოებამდელ პერიოდში სოციალიზმს საქართველოში მართლაც სპეციფიკური ფორმა ჰქონდა. მაინც რაში მდგომარეობდა მისი თავისებურება? რა გამოარჩევდა მას? ის რომ ის მართლაც მასობრივი მოძრაობა იყო და მხარდაჭერით სარგებლობდა როგორც მუშებში, ისე გლეხებშიც, ვაჭრებშიც და დიდგვაროვანთა შთამომავლებშიც. Peasantry and the proletariat or was there something else as well? Yes, you know, when people think about socialism, they think about a very homogeneous phenomenon. დიახ, ძირითადად როცა სოციალიზმს დაბარაკობენ, ძალიან ჰომოგენურ ფენომენს გულისხმობენ. არადა ის არ არის ჰომოგენური. პირიქით, მრავალფეროვანია და ბევრ სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს. და ვიტყოდი, რომ ეს მიმართულებები ყოველთვის ეროვნულია ამა თუ იმ ფორმით. საბჭოთა კავშირიც კი, სახელმწიფო, რომელიც მნიშვნელოვან წილად ეყრდნობოდა ინტერნაციონალიზმის პრინციპს, რეალურად ბევრი თვალსაზრისით ეროვნული, ძირითადად რუსული ეროვნული წარმონაქმნი იყო. და იგივე შეიძლება ითქვას სოციალიზმის ფარგლებში მომხდარი ბევრი სხვადასხვა ექსპერიმენტის შესახებ. საქართველოს გამოცდილების ჩათვლით, 1918-21 წლების პირველი რესპუბლიკის დროს. Georgian social democracy was actually a very important movement in Europe at that time, at the beginning of the 20th century. It represented in many ways and this is ქართული სოციალ-დემოკრატია რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი მოძრაობა იყო მაშინდელ 20 საუკუნის დასაწყისის ევროპაში. ჩემი წიგნის სათაურშიც ამიტომ ფიგურირებს ტერმინი ევროპული გზა. ბევრი თვალსაზრისით ის წარმოადგენდა ფორმას, რომელსაც ვარქმევთ ევროპულ სოციალ-დემოკრატიას, სახელმწიფოებრიობის უფრო ჰიბრიდულ ფორმას, რომელშიც კერძო კაპიტალი, პრივატიზაცია და სახელმწიფოს მიერ საზოგადოების კეთილდღეობის შენარჩუნება ერთმანეთს ეთავსებოდა. ის არაფრით გავდა ბოლშევიზმს. საქმე ჰქონდა სოციალიზმის ფორმასთან, რომელიც მოიცავდა არა მხოლოდ კერძო საკუთრების პრინციპს, არამედ სუვერენული, ეროვნული სახელმწიფოებრიობის იდეასაც. Incorporated the idea of sovereign national statehood. And what was the intellectual climate? როგორი იყო ის პოლიტიკური თუ ინტელექტუალური კლიმატი, როგორც შიდა კონტექსში ისე საერთაშორისო თვალსაზრისით, რომლითაც საზრდოობდა სოციალ-დემოკრატიული მოძრაობა საქართველოში? მაგალითად, კავშირით ერგდალეულებთან. ამავე დროს, რამდენად ინფორმირებული იყვნენ ქართული სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერები ევროპაში მიმდინარე დისკუსიების, ევროპელი მარქსისტი მოაზროვნეების იდეების შესახებ? Well, this would be my argument, I guess, is that they were informed by both those ideas. ჩემი არგუმენტი სწორედ ეს არის, რომ ეს მოძრაობა ორივე ამ ფაქტორით საზრდოობდა. ერთი მხრივ მათივე ლოკალურ კონტექსტში, 1860-იანი წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წიაღში არსებული იდეებით. მოძრაობისა, რომლის სათავეშიც იდგნენ ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ნიკო ნიკოლაძე, გიორგი წერეთელი და სხვები. ეს იყო ქართული სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის მასაზრდოებელი ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, რომელმაც მას სპეციფიკური შინაარსი მიანიჭა. მეორე წყარო, რომელსაც ეს მოძრაობა ეყრდნობოდა, იყო სოციალიზმის ის იდეები, რომლებიც იმ პერიოდის დასავლეთ ევროპაში განიხილებოდა. თანასწორობის, საპარლამენტო დემოკრატიის იდეები, რომლებიც იმ დროს ძალიან პოპულარული იყო ევროპელ სოციალისტებს შორის. ქართული სოციალ-დემოკრატია ორივე ამ ფაქტორს აერთიანებდა: ევროპულ იდეებსაც და ადგილობრივი 1860-70-იანი წლების ქართველი ინტელექტუალებისა და საჯარო პირების მოსაზრებებსაც. Along with native ideas that were coming from Georgian intellectuals and public figures from the 1860s and the 1870s. ცხადია, ეს არნიშნავს, რომ მათ უთანხმოება არ ქონიათ მაგალითად ილია ჭავჭავაძის მსგავს ფიგურებთან. როცა მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის საქართველოს ისტორიოგრაფიას ვკითხულობთ, გვხვდება პირველი დასი, მეორე დასი, მესამე დასი. იდეოლოგიური განსხვავებები ნამდვილად არსებობდა, მაგრამ მე ვამტკიცებ, რომ ქართული სოციალ-დემოკრატია მნიშვნელოვნად ეყრდნობოდა თავისი წინამორბედი, მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის ქართველი მოაზროვნეების მემკვიდრეობასა და ტრადიციებს. Of Georgian thinkers in the second half of the 19th century.
ეს დაძაბულობა და უთანხმოება მეტნაკლებად ცნობილია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ქართული ეროვნული იდეის ისტორია და განვითარება ამ პერიოდში, რის შესახებაც თქვენ წიგნში ბევრს საუბრობთ. თუ შეიძლება მოკლედ მიმოვიხილოთ, როგორი იყო ეს განვითარება? ქართველობა, ქართული ეროვნულობის იდეა სხვადასხვა პერიოდის მოაზროვნეებთან, თერგდალეულებთან, ილია ჭავჭავაძესთან, ნიკო ნიკოლაძის პერსპექტივა, რომ ეკონომიკა და ვაჭრობა იყო მთავარი ფაქტორები ეროვნული გადარჩენისთვის, და თავად ნუე ჟორდანია, მისი კულტურული ნაციონალიზმით და ეროვნული თვითგამორკვევის იდეით, რომელიც განსხვავდებოდა ტერიტორიისა და სუვერენიტეტის პრინციპების ხაზგასმისგან. რა იყო ის ძირითადი იდეები, რომლებითაც მაშინდელი ქართული ნაციონალიზმი საზრდოობდა? Up until 1917, and this goes for almost every Georgian public figure. აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ დაახლოებით 1917 წლამდე და ეს ეხება თითქმის ყველა ქართველ საჯარო ფიგურას, დამოუკიდებლობაზე არავინ ფიქრობდა. ილია ჭავჭავაძე არ გამოდიოდა საქართველოს დამოუკიდებლობის მოწოდებებით. ასევე მოქმედებდა მაშინ ნიკო ნიკოლაძეს. მოგვიანებით მან, რა თქმა უნდა, მხარი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას, მაგრამ 1860-იანი წლებიდან დაახლოებით 1912-13 წლებამდე ამას არ ითხოვდა. დამოუკიდებლობა იმ დროს უბრალოდ არ განიხილებოდა რეალისტურ პერსპექტივად. ქართულ სოციალ-დემოკრატებს ხშირად საყვედურობენ იმისთვის, რომ ისინი მემარცხენეები და მაშასადამე ანტინაციონალისტები იყვნენ. რუსული სოციალ-დემოკრატიული მუშათა მოძრაობის ნაწილი, არასაკმარისად პატრიოტები. მაგრამ რეალობა სხვაგვარი იყო. ქართველი სოციალ-დემოკრატები მნიშვნელოვნად ეყრდნობოდნენ იმ მოაზროვნეთა იდეებს, ვინც გამოთქვამდა მოწოდებებს ეროვნული ქართული კულტურის შენარჩუნებისკენ. მაგრამ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას დაახლოებით 1916-17 წლებამდე სერიოზულად არ სხვა რომელიმე ძალა განიხილავდა. იქნებოდნენ ეს სოციალისტ ფედერალისტები თუ სხვა ოპოზიციური მოძრაობები. Including the socialist federalists and other opposition movements, nobody until really 1916-1917 was ever seriously considering Georgian independence. რაც თვისებრივად განსხვავდება გვიანდელი 1980-იანი წლების სურათისგან, როცა თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია მსხვილიც და მცირეც სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეით გამოდიოდა. რატომ იყო ასე? რაში მდგომარეობდა განსხვავება იმ ნაციონალიზმებს შორის, რომლებიც რუსული იმპერიული პროექტისა და საბჭოეთის წიაღში განვითარდა? What represented that difference in a strange paradoxical way is the Soviet Union. საკმაოდ უცნაური და პარადოქსულია, მაგრამ ეს განსხვავება ალბათ თავად საბჭოთა კავშირი იყო. ეს მხოლოდ ჩემი მოსაზრება არ არის. ამაზე ბევრი წერს, მაგალითად ჰარვარდის უნივერსიტეტის მკვლევარი ტერი მარტინი, წიგნში პოზიტიური დისკრიმინაციის იმპერია, ერები და ნაციონალიზმი საბჭოთა კავშირში 1923-1929. რეგიონის 70-წლიანი კონტროლისა და მასზე მბრძანებლობის განმავლობაში საბჭოთა კავშირში იქმნებოდა ქართული ეროვნული იდეა. ხას უსვამ, ეს პარადოქსული ამბავია, მაგრამ საბჭოთა კავშირმა ბევრი თვალსაზრისით მოახდინა ამ იდეის კონსოლიდაცია. საქართველოს გაუჩნდა საზღვრები, ეროვნული ჰიმნი, კონსტიტუცია და ინსტიტუტები. რა თქმა უნდა, ეს ფაქტორები სინამდვილეში ზედაპირული, ცარიელი იყო და ბევრს არაფერს ნიშნავდა. მაგრამ თავად იდეა და განსაკუთრებით კულტურული განსხვავებულობის, კულტურული ნაციონალიზმის იდეა საბჭოთა კავშირის დროს გაძლიერდა. But the idea, the very strong idea of separateness and particularly of a strong sense of cultural nationalism was generated by the Soviet state. კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც უნდა გვახსოვდეს, ის არის, რომ 1990-იან წლებში საქართველოში გაცილებით უფრო დიდი იყო განათლებული და ქალაქებში მცხოვრები მოსახლეობის რიცხვი. მათ სულ ცოტა ხნის წინ, 1989 წელს იხილეს დამოუკიდებელი სახელმწიფოების აღმოცენება აღმოსავლეთ ევროპაში და სამოქმედოდ ბევრი დადებითი მაგალითი ჰქონდათ. 1989 of independent states in Eastern Europe. There were many good examples for them to follow. So in that sense it was a very different case, I think, than in 1917. But the interesting thing about both periods. ამ თვალსაზრისით ვითარება ძალიან განსხვავდებოდა 1917 წლისგან. თუმცა ამ ორივე პერიოდს ერთი საინტერესო გარემოება აერთიანებს. ის, რომ გარკვეული თვალსაზრისით დამოუკიდებლობის მოპოვება მოულოდნელობა იყო. 1960-იან 70-იან წლებს რომ დავაკვირდეთ, როცა ასპარეზზე გამოვიდნენ და ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ფარგლებში იბრძოდნენ მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია,
მათ დიდი მხარდაჭერა არ ქონიათ. ისინი დისიდენტი ინტელექტუალები იყვნენ. ბევრ ქართველს ალბათ არ მოეწონება, რასაც ვამბობ, მაგრამ 1960-70-იან წლებში საქართველოში დამოუკიდებლობისთვის მოძრაობა ნამდვილად არ ყოფილა მასობრივი. ამ დროსაც და 1917 წელსაც ქართველებს დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნის შესაძლებლობა დიდწილად გარემოვლენებმა მიანიჭა. It was external events in many ways that provided the opportunities for Georgians to create an independent state. To go back to the events leading up to the first republic. Ყოველ პირველი რესპუბლიკის შექმნის წინა პერიოდს რომ დავუბრუნდეთ. რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ პროცესებში გურიის რესპუბლიკის შექმნის უცნაური და საინტერესო ამბავი. თქვენ ციგნში ამას მთელი თავი ეთმობა. როგორ მოხდა რომ 1905 წელს რუსეთის იმპერიული მართვის ფაქტობრივად პოლიციური რეჟიმის ფარგლებში გურიამ იმპერიის ერთმა ციდა ნაწილმა მოახერხა თვითმმართველობის მიღწევა, თუნდაც ძალიან ცირეხნით. What it managed even though it was so short lived. Right, and this is an extraordinary thing that you know Guria, as you say, was one of the most backward areas of the Russian Empire. დიახ, ეს მართლაც ძალიან შთამბეჭდავი შემთხვევაა. გურია რუსეთის იმპერიის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი ადგილი იყო, ბევრი თვალსაზრისით. და უცებ იქ ჩნდება ეს მართლაც არაორდინარული მოძრაობა, გურიის რესპუბლიკა, რომელმაც 2-3 წელიწადში იარსება. გურია გადაიქცა თვითმმართველ ერთეულად 1905-1906 წლებში. ეს არ იყო დამოუკიდებლობის მოძრაობა. ისინი დამოუკიდებლობას არ მოითხოვდნენ. წამყვან როლს ამ მოძრაობაში სოციალ-დემოკრატიული იდეები ასრულებდა, მაგრამ ითხოვდნენ უფრო მეტ ავტონომიას და მაგალითად შესაძლებლობას შვილებისთვის განათლება ქართულ ენაზე მიეცათ. ქონოდათ ეროვნული უფლებები, როგორც ქართველებს. მათი წარმატების ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ გურია მოშორებული იყო ცენტრს, სანქტ-პეტერბურგს. იქ ჩასვლა რთული იყო, საამისოდ სურამის ქედის გადალახვა იყო საჭირო. სხვა ფაქტორიც მნიშვნელოვანია. როცა რუსეთის იმპერიაზე ვფიქრობთ, წარმოგვიდგება მისი სიძლიერე, ძალაუფლება და ასე შემდეგ. სინამდვილეში კი ეს სახელმწიფო ადმინისტრაციისა და პოლიციური ძალების სიმწირეს განიცდიდა. გურიაში არ იყო ბევრი პოლიციელი, ვინ სიტუაციის გაკონტროლებას შეძლებდა. საბოლოოდ რუსეთის იმპერია დაეყრდნო კაზაკებს, რომლებიც მოძრაობის ჩასახშობად გაგზავნა. გურიის რესპუბლიკა ნამდვილად სენსაცია იყო მაშინდელ ევროპაში. არავინ ელოდა ამგვარი ეგალიტარული მოძრაობის ჩამოყალიბებას, მოძრაობისა, რომელიც შეხვედრებში თანასწორი მონაწილეობის საშუალებას მისცემდა ქალებს. როგორ მოხდა, რომ ამას ქართველი გლეხები აკეთებდნენ? როგორ მოხდა, რომ მათ სოციალ-დემოკრატიის ეს პროგრესული იდეები გაითავისეს? ამაზე ლაპარაკობდა ტოლსტოი. ცნობილი იტალიელი ჟურნალისტი ლუიჯი ვილარი ჩავიდა საქართველოში გურიის რესპუბლიკის გასაშუქებლად. Egalitarian movement that would give women equal participation in meetings you know how was it that the Georgian peasants were doing this how was it that they were absorbing these progressive გურიის რესპუბლიკის შექმნა ნამდვილად გამორჩეული მნიშვნელობის მოვლენა იყო და საყურადღებოა რომ გურიამ ჩემი აზრით საფუძველი ჩაუყარა ქართულ ეროვნულ მოძრაობას მისი დასაწყისი იყო დიახ ეგალიტარიზმის თვალსაზრისით საქმე სოციალ-დემოკრატიულ ფენომენთან ჰქონდა, მაგრამ ეს მოძრაობა ამავე დროს გამოდიოდა ცარისტული იმპერიისგან ქართული ეროვნულობის გათავისუფლების მოწოდებით გარკვეულ დონეზე. რა შეეხება მენშევიკებისა და ბოლშევიკების გაყოფის ისტორიას? როგორი იყო ეს პროცესები საქართველოს კონტექსტში 1921 წლამდე და იმ ტრაგიკულ მოვლენებამდე, რომლებიც წითელი არმიის შემოჭრა მოიტანა? რა შინაარსის იყო მიმდინარე დისკუსიები, როგორი იყო პიროვნული ურთიერთობები და ასევე სად იყო სტალინი ან იოსებ ჯუღაშვილი ამ დროს? თქვენს წიგნში ის რამდენიმეჯერ ჩნდება, მონაწილეობს შეხვედრებში, გამოთქვამს მოსაზრებებს, თუმცა დიდწილად მაინც მარგინალურ ფიგურად გვევლინება. Well, that's interesting you should say that. When I first wrote the book, and of course it's quite a while back now, people would ask me after they read the book, where's Stalin? საინტერესოა რომ ამას ამბობთ. როცა ეს წიგნი დავწერე, მას შემდეგ კი უკვე საკმაოდ რო გავიდა. ბევრი მეკითხებოდა სტალინი სად არისო. ერთ-ერთი კრიტიკული შენიშვნა ეს იყო. წიგნს ამას უთვლიდნენ სისუსტედ, რომ სტალინზე არ ვლაპარაკობ. მაგრამ სტალინზე იმიტომ არ ვლაპარაკობ, რომ ის იმ პროცესებში არ მონაწილეობდა. ის მოძრაობა მენშევიკური იყო, მენშევიზმთან ჰქონდა კავშირი. თუმცა ამავე დროს წარმოადგენდა აშკარად ქართულ მოძრაობას.
ქართული სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრებს შორის იყვნენ რუსებიც, სომხებიც, სხვებიც, მაგრამ ეს იყო უწინარესად ქართულენოვანი მოძრაობა, რომელიც ბოლშევიკებთან შედარებით სოციალიზმს განიხილავდა გაცილებით რბილი ფორმით და მას აღიქვამდა გათავისუფლების წყაროდ. შესაძლოა 1905 წელს გათავისუფლებაში ქართველიერი ჯერ არ მოიაზრებოდა, მაგრამ ქართველების გათავისუფლება საკუთარი ბედის თავად განსაზღვრის შესაძლებლობის მოპოვება ნამდვილად იყო მიზანი. ამდენად სოციალიზმი ამ დროს არ აღიქმებოდა ცენტრალიზაციის მომტან დამთრგუნველ მოძრაობად. პირიქით ის დეცენტრალიზაციისა და გათავისუფლების მოძრაობა იყო. It was seen as a decentralizing liberating movement. You mentioned criticism with regard to Stalin-თან დაკავშირებულ კრიტიკაზე ისაუბრეთ, თუმცა თქვენ სიგნს სხვა თვალსაზრისითაც აკრიტიკებენ. კერძოდ, ანალიტიკოსები, რომლებიც მემარჯვენე სპექტრს უფრო წარმოადგენენ, აღნიშნავენ, რომ თქვენ შესაძლოა მეტისმეტად აქებთ, არასაკმარისად კრიტიკული ხართ ქართული სოციალ-დემოკრატიის მიმართ. არ საუბრობთ სხვა განვითარებაზე, რომელიც მაშინდელ საქართველოს შეიძლებოდა ჰქონოდა, თუნდაც ეკონომიკის, კაპიტალიზმის თვალსაზრისით. როგორ უპასუხებდით ამ კრიტიკას? How would you respond to this criticism? Well, I would deny it. I am a political scientist. უარყოფით უპასუხებდი. მე პოლიტიკის მკვლევარი და ისტორიკოსი ვარ და იმედი მაქვს, შემიძლია ვიყო საკმარისად ობიექტური საიმისოთ, რომ საქართველოს ისტორია შევაფასო. ჩემი მომდევნო წიგნი, რომელიც 1990-იანი წლების შემდგომი პერიოდის დამოუკიდებელ საქართველოს აღწერს, შესაძლოა საპირისპირო პოზიციიდან გააკრიტიკონ და თქვან, რომ იქ პირიქით ზედმეტად კრიტიკული ვიყავი. ამჟამად ვმუშაობ წიგნზე საკუთრივ პირველი რესპუბლიკის შესახებ და სავარაუდოდ უფრო კრიტიკულ ავტორად ვიქნები აღქმული, რადგან ჩემი აზრით, როცა საქართველოში 1918 წლის მაისში სოციალ-დემოკრატია უკვე ხელისუფლებაში მოვიდა, ის გაცილებით უფრო კომპლექსურ ფენომენად იქცა. დიახ, თქვენ სიგნში თხრობა 1917 წელს წყდება და მინდოდა მეკითხა, რატომ არ ისაუბრეთ საკუთრივ პირველ რესპუბლიკაზე. Well, that's what I'm doing now because When I wrote the first book, I anticipated that I would write the second book. სწორედ ამას ვაკეთებ ახლა. როცა პირველი წიგნი დავასრულე, ვიცოდი, რომ მეორესაც დავწერდი, რადგან მე ამ საკითხებს მართლა განცალკევებით აღვიქვამ. ერთია ოპოზიციური მოძრაობა, მაგრამ როცა საქმე ხელისუფლებაში მოსვლას ეხება, ვითარება თვისებრივად იცვლება, ჩნდება კომპრომისებზე წასვლის საჭიროება. უნდა შეეჭიდო ძალიან რთულ ამოცანებს, როგორ შექმნა ინსტიტუტები, რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ეროვნულ უმცირესობებთან და ასე შემდეგ. სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის გაძლიერების ისტორია და შემდგომ უკვე სოციალ-დემოკრატიული მთავრობის ისტორია საკმაოდ განსხვავებულია იმ იდეების თვალსაზრისით, რომლებსაც ისინი ქადაგებდნენ და იცავდნენ. I think we did see quite a significant transition in the ideas that they were putting forward and defending. ძალიან საინტერესოა, აუცილებლად დაველოდებით ამ ახალი წიგნის გამოსვლას. პირველ წიგნში ხშირად ახსენებთ ტერმინს კოლონიური, როცა ცარისტულ იმპერიაზე საუბრობთ და იმასაც კი ამბობთ, რომ ქართული სოციალ-დემოკრატია იყო ერთ-ერთი პირველი მაგალითი დეკოლონიზაციის მოძრაობებისა, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში გაჩნდა მსოფლიოში. ამდენად, თქვენ თვლით, რომ რუსული იმპერიული გამოცდილების შედარება შესაძლებელია იმ კოლონიურ გამოცდილებებთან, რომლებიც გამოიარეს სამხრეთ აზიის, ახლო აღმოსავლეთის, ლათინური ამერიკის ხალხებმა? როგორია ეს პარალელები? So there are two things going on, I think, here. I think that Georgian social democracy, the fact is that they came to power in a country that was 80% peasant. აქ ორი ფაქტორია გასათვალისწინებელი. ქართველი სოციალ-დემოკრატები ხელისუფლებაში მოვიდნენ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის 80%-ს გლეხები შეადგენდნენ, რაც საკმაოდ უჩვეულო და მოულოდნელი გარემოება იყო. მეორე ფაქტორი კი ისაა, რომ ეს მოძრაობა ღია პარტიის ფენომენს წარმოადგენდა. 1917 წლისთვის საქმე არ ჰქონია პროლეტარულ მოძრაობასთან. მას მე ხალხის პარტიას ვუწოდებ, რადგან ის მულტიკლასობრივი იყო და მოიცავდა გლეხებს, მუშებს, წვრილბურჟუაზიას, მცირე მოვაჭრეებს და რა თქმა უნდა ქართველი თავადაზნაურობის შთამომავლებს. სწორედ ამით იყო ეს მოძრაობა საინტერესო და სწორედ ასეთ ეროვნულ მოძრაობებს ვაწყდებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, დეკოლონიზაციის პერიოდში. ეს არის ერთი პარალელი. And it's those sorts of national movements that we see similarly after World War II during the period of decolonization.
So that's one parallel. The other thing I'd like to say, უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ქართულ სოციალ-დემოკრატიას გამოარჩევდა პროდასავლურობა, რაც ალბათ მისი განმასხვავებელი ნიშანია მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ბევრი ანტიკოლონიური მოძრაობისგან, რომლებიც ღიად ანტიდასავლურ პოზიციებს ემყარებოდა. რადგან ისინი სწორედ დასავლეთის ქვეყნების მიერ იყვნენ კოლონიზებული. Exactly right, but you know, Georgian social democracy, although structurally it was like an anti-colonial movement. დიახ, სწორედ ასეა. ქართული სოციალ-დემოკრატია, მიუხედავად იმისა, რომ სტრუქტურულად ჩამოგავდა ანტიკოლონიურ მოძრაობას, ცარისტული იმპერიის წინააღმდეგ მიმართული ანტიკოლონიური მოძრაობა იყო და მისაბაც მაგალითად დასავლეთ ევროპას აღიქვამდა. ქართველი სოციალ-დემოკრატები ძალიან მალე დაინტერესდნენ პარლამენტარიზმის იდეებით, პლურალისტური დემოკრატიის, დეცენტრალიზაციის, ადგილობრივი მთავრობების საკითხებით. არ ვამბობ, რომ მათ ადეკვატურად ან კარგად იმუშავეს. სახელმწიფოს მშენებლობა მათ ურთულეს პერიოდში მოუხდათ, მტრებით გარშემორტყმულებსა და მათ მიმართ დიდწილად გულგრილი დასავლეთ ევროპის პირობებში. Western Europe that's largely indifferent to your attempts to build an independent democratic state. Very difficult indeed. But მაგრამ სოციალ-დემოკრატიამ საქართველოში მალევე გაითავისა იდეა, რომ გადარჩენის ერთადერთი გზა იყო შიდა დემოკრატიის მქონე სახელმწიფოდ ქცევა, რომელიც ამავე დროს იქნებოდა სუვერენული ეროვნული სახელმწიფო, სადაც მცირე ერებსაც ექნებოდათ გადარჩენისა და კეთილდღეობის უფლება დიდი ქვეყნების გვერდით. იმ პერიოდში ეს ძალიან უჩვეულო იდეა იყო, რომელიც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ უდრო უილსონმა აიტაცა. თვითგამორკვევის იდეა მცირე სახელმწიფოებისთვისაც ცენტრალურ ევროპაში. And it was of course picked up by Woodrow Wilson after World War 1, this idea of self-determination even for the smaller states in Central Europe. Unfortunately, we're running out of time and we haven't really spoken about the present day developments, but one last question if I could. ჩვენი დრო იწურება სამწუხაროდ, თუმცა დღევანდელ დღეზე არ გვისაუბრია. სად არის საქართველოს ახლა პოლიტიკური თვალსაზრისით? ვიცით, რომ პირველი რესპუბლიკის არსებობა ტრაგიკულად შეწყდა. შემდეგ საქართველოს 70 წელი საბჭოთა ტოტალიტარიზმისა და ავტორიტარიზმის პირობებში იარსება. ამის მერე იყო დამოუკიდებლობის რთული წლები. რამდენად მოახერხა პოლიტიკურმა კლასმა საბჭოთა ან ლენინისტური პოლიტიკური პათოსისგან გათავისუფლება? კლავაც ხვდება რიტორიკა, რომელიც მოიცავს მტრის ხატებს, დაყოფას, თქვენ, ჩვენ. რამდენად მოციფულია პოლიტიკური კლასი დღევანდელ საქართველოში? Well, you know, Georgia since 1991 has gone through multiple revolutions. You know, on the one hand, I'm extraordinarily surprised that Georgia is where it is now. 1991 წლის შემდეგ საქართველოში რამდენიმე რევოლუცია მოხდა. ერთი მხრივ ძალიან მაკვირვებს ის, თუ სად არის საქართველოს ახლა ამ 25 წლის შემდეგ. თუ გავიხსენებთ, რა ხდებოდა 1990-იან წლებში, რა ამოცანების წინაშე იდგა ქვეყანა ეროვნულ უმცირესობებთან მიმართებით ჩრდილოეთიდან ჰეგემონის, რუსეთის მუქარის პირობებში. გარკვეული თვალსაზრისით ეს შედეგი მართლაც შთამბეჭდავია. You know, that doesn't mean that Georgia has reached you know, თუმცა ცხადია, ეს არნიშნავს, რომ საქართველოს დემოკრატიის ყველა მახასიათებელი აქვს. საბჭოთა გავლენა კლავაც იგრძნობა, ეს აშკარაა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ საქართველოს ახლა უკეთეს ვითარებაშია, ვიდრე ამ 25 წლის განმავლობაში იყო. ცხადია, არ ვამბობ, რომ საქმე კონსოლიდირებულ, აყვავებულ დემოკრატიასთან გვაქვს. რა თქმა უნდა, არა. თუმცა ხელაღებით ამას ალბათ ვერც სხვა ქვეყნებზე ვიტყვით. მე შეერთებულ შტატებში ვცხოვრობ და შემიძლია ჩამოგითვალოთ ბევრი პრობლემა ამერიკის დემოკრატიას რომ ახასიათებს. გაუმჯობესება ყოველთვის შესაძლებელია. I could list many problems with American democracy. You know, there's always room and there's a lot of room for improvement in Georgia. There are many თავარი განსხვავება ალბათ მაინც დემოკრატიული ინსტიტუტების არარსებობა ან სიმყიფეა. რა თქმა უნდა, ინსტიტუტების შექმნა, სასამართლო სისტემა და სხვა. თუმცა დემოკრატიის დამკვიდრება პროცესია, რომლის დროსაც შეცდომებს უშვებ და შემდეგ ცდილობ ისინი გამოასწორო. დემოკრატია არის პროცესი, რომლისგანაც ვწავლობთ. ისე არ ხდება, რომ მიზანს ერთბაშად მიაღწევ და უეცრად ვიღაც სხვად გადაიქცევი. ასე არ არის? სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ, დრო მოგვეწონა, კიდევ დიდხანს შეგვეძლო საუბარი, იმედია კიდევ გვესტუმრებით სხვა დროს, ოდესმე ვისაუბრებთ უკვე თქვენს ახალ ციგნზე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრეთ გადაცემაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, სალომე. სტივენ ჯონსი.
დიდი მადლობა. სტივენ ჯონსი იყო ჩვენი სტუმარი, ისტორიკოსი, პოლიტოლოგი და საქართველოს მკვლევარი. თქვენ უყურებთ გადაცემას ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია და რომელსაც უძღვებოდი მე სალომე ასათიანი. გადაცემის ხილვა შეგიძლიათ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებსაიტებზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით, გემშვიდობებით.